Როგორც საქართველოს წევრის გიორგი კანდელაკის ინფორმაციით, საქართველოს მთავრობამ ლატვიას 50,000 დოზა ასტრაზენეკას ვაქცინის ჩუქებაზე უარი უთხრა. Როგორც კანდელაკმა ბრიფინგზე ისაუბრა, ეს იმ ფონზე მოხდა, როცა ბალტიის ქვეყნებმა ღარიბაშვილს ვიზიტზე უარი უთხრეს. ღარიბაშვილს უარი ეთქვა ბალტიის ქვეყნებში ვიზიტზე, სწორედ 5 ივლისის მოვლენების ფონზე და იმის ფონზე, რომ იგი ღია ალიანსში შევიდა მთავრობა რუსეთთან დაკავშირებულ ექსტრემისტებთან, რომელთაც 5 ივლისს მოაწყეს მასობრივი ორგანიზებული ძალადობა. Სწორედ აი ამ პერიოდში საქართველოს მთავრობამ უარი უთხრა ბალტიის ერთ-ერთ სახელმწიფოს, კერძოდ ლატვიას, რამდენიმე ათეული ათასი ხარისხიანი ვაქცინაციის ჩუქებაზე. Კერძოდ საუბარი არის რამდენად ჩვენთვის ცნობილია 50,000 დოზაზე ასტრაზენეკას ვაქცინისა. Რამდენად არის დაკავშირებული საქართველოს გადაწყვეტილება უარის გადაწყვეტილება ვიზიტზე უართან? ჩვენთვის ცნობილი არ არის, მაგრამ დროში ეს ნამდვილად ემთხოვა ერთმანეთს. Აჭიხებ მარაგებს ამ პერიოდისთვის ჯერ კიდე არ იყო ამ რაოდენობით ფაიზერი შემოსული და ერთ სიტყვით რა უშლიდა ხელს საქართველოს, რომ ეს შესანიშნავი კეთილების გამოხატულება ლატვიის მთავრობის მიმართ მხრიდან მიიღო და თუნდაც სწრაფად დაიჩქარებინა თუნდაც მასწავლებლების ვაქცინაცია.